მამაკო უფრო დახარჯავს მეტ ფულს თუ შენ? საბერძნეთში ალბათ მე უფრო და ჩინეთში მგონია რომ მამიკო უფრო. თუ მთრინავში შენ უფრო ბევრ საჭმელს შეჭამს თუ მე? ალბათ შენ. კი, სწორად. ქიტე, საბერძნეთში კიდევ უნდა მომიშალო ნერვები? მე მოდის გიშლი ნერვები. ძალიან უნდა მოგიშალო, უნდა გაწვალო. მე უფრო მოგიშლი. ვნახოთ. ბაბუ, საბერძნეთში ყველაზე მეტად რა ადგილი გიყვარს? ათონის მთა. ათონის მთა. მაშო რო წამოგიყვანო, მე ხო მარტო არ ვექნებოდი. შენც უნდა ჩემი იყო, მგონი კაი იდეა იქნება. საბერძნეთში ქრისტე ნერვებს რომ მოგიშლის? ქრისტესი არ მიშლის ხოლმე ნერვებს, იდეალური. აი, აგე თუ არ უშლის. წირო დაჯდები ფიფინავში მალე შეხვალ. კი. შენი აზრით? იგივე დროს შეხვალ. რა გიყვარს ყველაზე მეტად მოგზაურობაში? ახალი გარემო. თხა და გიგო წაკითხული გვაქვს. ჰა? თხა და გიო. როგორ თქვი? საბერძნეთში დრამების გადაღებას კიდე აპირებ? აუცილებლად თქვენ ნახავთ ძალიან დიდ დრამებს. ყველაზე მეტად რისი გეშინია მოგზაურობაში? საკუთარი თავის და ემოციების, საკუთარი ემოციები. რა გიყვარს ყველაზე მეტად მოგზაურობაში? რო ჩემი მთლიანი ოჯახი ჩემთან არის. ბოლო ჭამაზე სნეკები არის.